საავადმყოფო ფონდის მისიამ პირველი მიმოხილვა დაასრულა. საქართველოს ფისკალური მაჩვენებლები არის აბსოლუტურად იმ ჩარჩოებში, რა ჩარჩოებით ჩვენ ქონდა განსაზღვრული. ზრდის მაჩვენებელმა გადააჭარბა დაგეგმილს მოგეხსენებათ და ჩვენ წლის ბოლოსათვის ვემზადებით გვექნება უფრო მაღალი ეკონომიკის რეალური ზრდა, ვიდრე იყო დაგეგმილი. ეს არის ძალიან პოზიტიური ახალი ამბავი და რა თქმა უნდა საავადმყოფო ფონდმაც გადახედა ზრდის მაჩვენებლებს და პროგნოზი აწია 4.3%-ამდე, თუმცა ჩვენ კიდევ ცოტათი უფრო მაღალ ზრდას ველოდებით წლის ბოლომდე. ეკონომიკურმა გუნდმა ფინანსთა სამინისტროს ხელმძღვანელობით იმუშავა ძალიან ეფექტურად და ვფიქრობ, რომ საქართველო ნამდვილად გამოირჩევა რეგიონში ერთ-ერთი ყველაზე ჯანსაღი ფისკალური მენეჯმენტის სისტემით და ეკონომიკური ზრდა, რომელიც ჩვენ გვაქვს, ასევე მეტყველებს იმაზე, რომ ის კრიზისი, რომელიც იყო უკრაინაში მიმდინარე მოვლენებიდან გამომდინარე, რეგიონში საქართველომ წარმატებით გადალახა და დღეს არის საკმაოდ დიდი გაჯანსაღების ტენდენცია არა მხოლოდ საქართველოში, არამედ რა თქმა უნდა რეგიონშიც, მაგრამ საქართველო გამოირჩევა ერთ-ერთი ყველაზე კარგი ზრდის მაჩვენებლით და ფისკალური მენეჯმენტის საუკეთესო ხარისხით. რა თქმა უნდა, ეს არის მთავრობის დამსახურება, ასევე ეროვნული ბანკის და კოორდინირებული კარგი მუშაობის. დიდი მადლობა.